მოგესალმებით. დღეს არის მეგობრებო პარასკევი, ჩვენი ტრადიციული ტრენინგების დღე არის. ხშირად ვახსენებ ხოლმე ამას, იმიტომ რომ მინდა რომ ეს სისტემა, რომელიც ჩვენ შევქმნით საქართველოში, პარასკევს ტრენინგები, ოთხშაბათს პრეზენტაციები, ხო, ტექნოლოგიების, ეს სისტემა მინდა რომ ისე იყოს დანერგილი, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რომ ეს ყოველთვის ტარდება. და რომელი ახალი პარტნიორიც არ უნდა მოიდეს. ის იქნება განწყობილი მუშაობისთვის თუ განწყობილი უბრალოდ ინვესტიციისთვის. ან საერთოდ უბრალოდ ინვესტორი, ან უბრალოდ დაინტერესებს ვინ ვართ ჩვენ და ასე შემდეგ რო გაერკვიოს. ზუსტად იმ ახალმაც კი იცოდეს, რომ აი ამ ორ დღეს, ოთხშაბათს და პარასკევს ამ კომპანიაში ქართულ ენაზე ტარდება ყველა ის თემა, ის საკითხები, რაც აი ჩვენ ამ საქმიანობას ეხება. ამ საქმიანობას SkyWay ჯგუფს, ანატოლი უნიცკის პროექტს, მის განვითარებას, ახალი ტექნოლოგიების SkyWay ტრანსპორტის განვითარებას და ასე შემდეგ. ძალიან ბევრია საკითხები, მეგობრებო, რომელიც იხილება ზუსტად ამ ორ დღეს და ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი ორი დღე გვაქვს კვირაში. მე არ მინდა რომ ეს დღეები შევცვალოთ, მე მინდა რომ ეს იყოს მივათ ეს ორი დღე. ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას შევინარჩუნებთ. შეიძლება ცოტა საათები გადავანაცვლოთ ხოლმე, ანუ ვნახოთ, შეიძლება დავამატოთ კიდევ ერთი დღე, მეგობრებო, და ასე ვთქვათ, მსუყე ინფორმაციები გვექნება ყოველთვის ჩვენ ასეთ ონლაინ რეჟიმში. ეხლა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, მთელ მსოფლიოში, საქართველოში, ევროპაში და სხვაგანაც, ყველგან არის ერთი და იგივე სიტუაცია. გართულებული არის ეს ეპიდემიური მდგომარეობა და ჩვენ რომ ნეგატივში არ ვიყოთ და რომ ვიყოთ განწყობილი, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ მაინც ჩვენ საქმიანობას არ შევწყვიტავთ, გვექნება ესეთი გარემო, ბიზნეს გარემო, სადაც ადამიანები ყოველგვარ ინფორმაციას მიიღებენ, ისინი ამ სიკეთესაც მიიღებენ და რა თქმა უნდა, ხვალინდელი დღის იმედით, რომ ყველაფერი გამოსწორდება, სანამ ეს პანდემიური სიტუაციები ჩაელოს, მეგობრებო, ჩვენი ის პერიოდიც მოვა, რომ ჩვენ ეს სამგებელიც დავინახოთ, უკვე შექმნილი კონდეს ორგანიზაციები, უკვე მზად ვიყოთ ბირჟაზე გასასვლელად, აი ნამდვილად. ეს ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, სუბიექტური, არ გამოუცხადებია კომპანიას, მაგრამ მე ნამდვილად მიჯერა, რომ ასეც იქნება. სანამ ჩაივლის ეს პანდემიები და სანამ მოგვარდება მთელ მსოფლიოში, მეგობრებს არ არის მარტო ჩვენთან, სანამ მოგვარდება ეს სიტუაცია და ეს მდგომარეობა, ჩვენც კი გადავალთ 14-დან 15 ეტაპზე, 15 შეიძლება დავხუროთ და უკვე ბირჟისთვის ვიყოთ მზად. ასე რომ იცით რა არის, ხანდახან ხდება ცხოვრებაში ასე, რომ არ ვიცი ღმერთი უშვებს თუ როგორც ხდება, ანატოლი უინსკის აქვს ისეთი რთული გზა გავლილი თავის ცხოვრებაში და იმდენი აქ იმდენი შრომა გაწეული ამ პროექტისათვის, რომ არ არსებობს რომ წყალობა არ ქონდეს და ზუსტად ისე ხდება ყველაფერი, სხვათა შორის მან იწინასწარმეტყველა კიდევაც ისეთი გარემოებები და ისეთი მოვლენები მსოფლიოში მოხდებაო, რომ ჩვენი ტრანსპორტი იქნება მსოფლიოს მიერ ერთგვაროვნად ყველას მიერ აღიარებულიო. აი ასეთი იყო მისი ერთ-ერთი გამოსვლა, მე მახსოვს მინსკში, როდესაც ჩვენ მარინა გორკაში ვიყავით ფესტივალზე. და გვიკვირდა კიდეც, რომ მოვდიოდით იქიდან და ვამბობდით, რომ ნეტა რა უნდა იყოს ეს გარემოება, რომ მთელ მსოფლიოს ერთნაირად შეეხოს. საერთოდ არ იყო გეგმაში, ეს არაფერი არ იყო დაწყებული, ესა ორი წლის წინამდე ამბავს გეუბნებით, მეგობრებო, სამი წლის კიდევაც, სამი წლის წინ პირველად რომ ჩვენ ეკო ფესტივალზე წავედით, აი იყო ასეთი სიტყვა, რა თქვა, ანატოლი უნიცკემ ამ პიროვნებას აქვს რაღაც ხედვა მომავლის, რა თქმა უნდა, კოსმოსურ პროექტებს ვერ შექმნის ადამიანი, თუმცა ასეთი მომავლის ხედვა არა აქვს და ნამდვილად დაეჯერება და ყველა მისი სიტყვა, როდესაც ის გამოსვლის დროს უხსნის და ეუბნება თავის აუდიტორიას, ყველა მისი სიტყვა მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არის დასაჯერებელი, იმიტომ რომ რაც მან თქვა, ყველაფერი შეასრულა და გააკეთა და რაც მან თქვა, ზუსტად ისე მინდის ამ პროექტის ბედიც, მეგობრებო, და ასე რომ ყველა წარმატებას გისურვებ და ეხლა ჩვენ გადავიდეთ ისეთ თემაზე, რომელიც რა თქმა უნდა ყველა ახალმოსულს აინტერესებს, ძველ პარტნიორებსაც, რომლებიც მაგალითად
რეფერალური პროგრამით ასარგებლობდნენ, უბრალოდ ინვესტორები არიან და ჩვენ ასეთი სტუმრები ხშირად გვყავთ ტრენინგზე, ინვესტორია, გააკეთა სააქციო პაკეტი, გადაიხადა კიდევაც, დაფარა კიდეც, სერტიფიკატიც აიღო ყველაფერი, მაგრამ აი დღევანდელმა მდგომარეობამ განაპირობა ის, რომ დაინტერესდნენ ეს ადამიანები. მე მინდა დღეს მათ მადლობაც გადაუხადო, დღეს არის ჩვენთან აუდიტორია, ასეთი სტუმრებს არ ვიტყვი, პარტნიორები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ მოგვისმინონ უკვე სხვა კუთხით, იმ კუთხით, თუ რა სარგებელი შეიძლება ამ კომპანიამ მოუტანოთ. მათ ნამდვილად ეს ეკუთვნით, იმიტომ რომ ისინი აქციონერები არიან და პარტნიორები არიან და ინვესტორები არიან. მათ აქვთ ნაყიდი პაკეტები, ამიტომ მათ ეკუთვნით კიდეც, რომ მოისმინონ ეს ტრენინგები და თუკი თქვენ პირადად მინდა მათ მიუმართო, რომ თუკი თქვენ ნამდვილად დაინახავთ იმას, რომ ხვალდაზე სარგებლიანი იქნება თქვენთვის ჩვენთან მოღვაწეობა, კეთილი იყოს თქვენი მოძანება, ასე ვთქვათ, ხო? კარგით, მოკლედ, ესე იგი, დღევანდელი ტრენინგის თემა. წინა ტრენინგზე, სხვათაშორის, მე გავიარე მარკეტინგ გეგმა, რომელიც მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის თითოეული პარტნიორისათვის, ვისაც აინტერესებს, რა თქმა უნდა, მუშაობა, წინსვლა და წარმატება და ასე ვთქვათ, განვითარება ჩვენ კომპანიაში. მაგრამ იცით რა არის პირველი სადავე ამ მარკეტინგ გეგმას და ანაზღაურების გეგმას? ის უდევს, რომ აქ არის შემოსავალი და მე მგონი ნებისმიერი ადამიანისთვის საინტერესო უნდა იყოს, რა შემოსავალი შეიძლება მე შევქნა ამ კომპანიის მეშვეობით, სახლიდან გაუსვლელად, ქვეყნიდან გაუსვლელად, მეგობრებო, პანდემიის პირობებში კომპიუტერთან ჯდომით. აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ეს ყველაფერი არის ამაში ჩადებული თავიდანვე და დღევანდელობას პირდაპირ პასუხობს ჩვენი პროექტი და ამიტომ მე მინდა, რომ ამ წრილში დაინახოთ დღევანდელი ტრენინგი, რა ნაბიჯები გავაკეთო ისეთი, რომ მეც მქონდეს შემოსავალი და რატომაც არ უნდა გქონდეთ, ხო? ასე რომ, ასე ქვია, მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ, მარტივი ნაბიჯები როგორ უნდა ვაკეთოთ ჩვენ საქმიანობაში, მეგობრებო. აი ამ პირველ დასაწყისში, როდესაც კომპანიამ ჩვენ ეს რეკომენდაცია მოგვაწოდა მუშაობაზე, თავიდანვე ახსნა, რომ არის ასეთი სქემა მარკეტინგულ სისტემაში, როდესაც ადამიანები შემოყვავს, ასე ვთქვათ, ვეპატიჟებით უკეთებთ რეკომენდაციას და მოზიდას ვაკეთებთ ინვესტიციებს, რა თქმა უნდა პიროვნებები აკეთებენ ამ ინვესტიციებს, მათი რეგისტრაცია, ოფიციალური რეგისტრაცია ხდება ჩვენს პლატფორმაზე რეფერალური ბმულის მეშვეობით და ეს რეფერალური ბმული არის, მეგობრებო, მენიუში, ეხლა ამას არ გაჩვენებთ, მაგრამ მერე თქვენ შედით თქვენს პლატფორმაზე და ნახავთ მენიუში პარტნიორებისათვის, იქ არის პარტნიორული პროგრამა. აი პროგრამაში, ლენდინგებში იპოვით თქვენ ბმულს, რომელსაც დანომრილი ლენდინგი, რომელსაც ლენდი 1, ლენდი 2, ლენდი 3, აი ესენი არის სტუმრის ბმულები. როდესაც გინდათ, რომ ადამიანს გააგებინოთ პრეზენტაციას, ვერ უტარებ, თქვათ, არ ახართ ამისთვის მზად, თუმცა არის ვებინარები პრეზენტაციის, ხო, ოთხშაბათობით და კიდევ ჩანაწერები რჩება YouTube-ის არხზე, თქვენ შეგიძლიათ Skyway ჯგუფის YouTube-ის არხზე შეხვიდეთ და იქ ნახავთ ქართულ ვებინარებს, ტექნოლოგიის პრეზენტაციებს. ქართულ ენაზე, ყველა ენაზეა, მაგრამ ქართულ ენაზე ნახავთ. შეგიძლიათ ეგრევე ამოიღოთ ეს ვებინარი, დააკოპიროთ, გაგზავნოთ თქვენ სტუმართან, გამიგეთ და ის დაინტერესების შემთხვევაში ამ ადამიანს ჭირდება რეგისტრაცია. აი ამ შემთხვევაში უგზავნით თქვენ ლენდ რომელიმე ნომრიან ლენდინგს და ეს ადამიანი აკეთებს რეგისტრაციას. Ну, რეგისტრაცია სხვა საკითხია, იქ მიხმარებაც არის საჭირო, მაგრამ ამას მე მე თქვენ კიდევ ცალკე ტრენინგად გასწავლით და ამას რატო გავამახვილე ახლა ამაზე ყურადღება? იმიტომ გავამახვილე, რომ ნებისმიერი ადამიანი, როდესაც რეგისტრაციას იწყებს და თქვენ აძლევთ რეფერალურ ბმულს, ის ადამიანი თქვენი პირველი დონის რეგისტრაციაში ხვდება. პირველი დონის რეგისტრაცია ნიშნავს, მეგობრებო, თქვენგან დაპატიჟებულს. მაგრამ წარმოიდგინეთ, ეს არის პირველი დონის რეგისტრაცია. ამას ქვია, მეგობრებო, ავტომატურად, როცა რეგისტრირდებიან თქვენი ბმულით, ეს ადამიანები ყველა ხვდება პირველი დონის რეგისტრაციაში. საიდანაც საინვესტიციო თანხიდან კომპანია თქვენ გადაგიხდით 15%. აქვე გეტყვით ამას, ხო? და მეორე, ეს არის მსუყე შემოსავალი, როდესაც პირად დაპატიჟებას აკეთებთ. და მეორე, თუკი ეს ადამიანები, რომლებიც ჩვენ მოვიწვიეთ, გადაწყვიტავენ, რომ ასევე სხვასაც გაუწიონ რეკომენდაცია და გააკეთონ ინვესტიციების მოზიდვა, ელაპარაკონ ამ უნიკალურ თემაზე თავის მეგობრებს და ახლობლებს, ხო? ამ შემთხვევაში ეს ადამიანებიც აკეთებენ იგივეს ფაქტიურად, აი დუბლიცირებას აკეთებენ, გადასცემენ მას თავიანთ რეფერალურ ბმულს, თავის საკუთარს,
იმ ლენდინგებს გადასცემენ და ისინი აკეთებენ რეგისტრაციას. აი, აქ უკვე ხდება სიღრმეში ორგანიზაციის განვითარება. გასწავლეთ. ამას ქვია სიღრმე. ესე იგი, თქვენი პირადი არის სიგანეზე რეგისტრირებული ახალი ინვესტორები, საიდანაც შემოდის 15% შემოსავალი და ამას ქვია სუყა შემოსავალი ნამდვილად. მაგრამ თქვენგან განვითარებულ ორგანიზაციაში ყველა ადამიანი უკვე რეგისტრირდება, ქვემოთ ამას ქვია სიღრმე. მე რატო გელაპარაკებით ამ ტერმინებით? იმიტომ რომ უკაცრავად. ამ ტერმინებით იმიტომ გელაპარაკებით, რომ ჩვენ საქმიანობაში ეს ტერმინები არსებობს. და მოდით მივეჩიოთ ამ ტერმინებს, იმიტომ რომ მუშაობაში მაინც დაგჭირდებათ, ხო? ყოველ შემთხვევაში აქვე მინდა გითხრათ, რომ სისტემა, რომელიც ამუშავებს მთლიანად ამ კომპანიის ინვესტიციების მოზიდვას, შემოსავლებს და ყველაფერს, რასაც ჩვენ ახლა მუშაობას ვეძახით, ამ სისტემაში უნდა იცოდეს ყველამ, რომ სიგანეზე რეგისტრირებული ადამიანების თქვენი პირადი რეგისტრაცია არის შემოსავალი, კარგი, მაგრამ სიღრმე არის გარანტიები თქვენი ბიზნესის. როდესაც სიღრმე იზრდება, ეს ნიშნავს, რომ ორგანიზაცია იზრდება და ფართოვდება. აი, ამ ორგანიზაციის გაფართოვებაში არის გარანტიები თქვენი სტაბილური ბიზნესისა და სტაბილური შემოსავლების. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო. და სიღრმე არანაირად არ გაჩნდება, თუ თქვენ, როგორც ლიდერმა, როგორც სპონსორმა, არ ჩაატარეთ რაღაცა სპეციალური სამუშაო, რომელიც შეგაქმნევინებთ ისეთ გუნდს, რომელიც იმუშავებს და გაიმეორებს თქვენ საქმიანობას. სწორედ ამაზე გვექნება დღეს საუბარი, მეგობრებო. იმისათვის, რომ ჩვენ გამეორებადი ვიყოთ, ჩვენი საქმიანობა, ჩვენი მოქმედებები, ჩვენი მუშაობა, ჩვენი დაპატიჟებები და ასე შემდეგ, ჩვენ რომ გავიმეოროთ, ჩვენ რომ გაგვიმეორონ, ასე ვთქვათ, იგივე გააკეთო, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამისათვის არის საჭირო შეიქმნა სისტემა. სისტემის შექმნისათვის აუცილებელი არის რამდენიმე ნაბიჯის გაკეთება. სისტემის შექმნა ნიშნავს ორგანიზაციის შექმნას, გუნდის შექმნას და ასე შემდეგ. თითქმის ერთი და იგივეა ეს ტერმინები, ხო? ამიტომ ეს რამდენიმე ნაბიჯი განვიხილოთ ახლა, გავიაროთ და მივხვდებით, რომ რთული არაფერი არ არის, ნამდვილად არის მარტივი ნაბიჯები, როგორც ქვია ამ ჩვენ ტრენინგებს და თუ კი გაითავისებს ამას ადამიანი, ნამდვილად არაფერი რთული არ არის და მიაღწევ თქვენს მიზანს, ხო? აქ პირველი ნაბიჯი, მეგობრებო, არის დაპატიჟება. ყველაფერს ქვია დაპატიჟება, როცა ადამიანს ელაპარაკები ამ თემაზე, როცა უყვები, როცა გიხარია შენი წარმატება და იმას უყვები, როცა ლაპარაკობ ანატოლი იუნიცკიზე, როცა ზოგადად ლაპარაკობ ახალ ტექნოლოგიებზე, როცა საუბრობ მაგალითად, როგორ შენდება ეს გზები დუბაიში. ინფორმაციას გასცემ. ამასაც დაპატიჟება ქვია. გამიგეთ, არაპირდაპირი დაპატიჟება, მაგრამ ეს ინფორმაცია, როცა მიდის თქვენ ახლობელთან, თქვენ ამ შემთხვევაში ფაქტიურად დაპატიჟებას აკეთებთ, დაინტერესებას აკეთებთ ამ ადამიანის და უფრო მარტივი გზით შეგეძლიათ, რომ შემდეგ უთხრათ მას, რომ მოიწვიოთ, მოასმენინოთ და ასე შემდეგ. გამიგეთ? ასე რომ, თუ თქვენ ფლობთ თუნდაც მინიმალურ ინფორმაციას, რომ ეს რა კომპანიაა, ვის ეკუთვნის, რა გზაა ანატოლი იუნიცკის გავლილი, სად არის ეს ტრანსპორტი, ათალია ბევრი არ მჯდარა, მაგრამ ვინც ვიჯექით, შეგიძლიათ ის ისტორია მოყვეთ მარინა გორკაში, როგორ ვისევნებთ ჩვენ ამ ტრანსპორტით, რამდენი სახეობის არის ეს ტრანსპორტი, რამდენმა ქვეყანამ იცის ამის შესახებ, ეხლა სად შენდება და ასე შემდეგ. როგორ გაფართოვდა ეს კორპორაცია ანატოლი იუნიცკის, რომელიც მდებარეობს მინსკში, ასეთ და ასეთ ოფისში, ესე იგი ფაქტობრივად პრეზენტაციის რაღაცა ნაწილს თქვენ ყოველთვის გამოთქვავთ თქვენი პირით, ხო, თქვენს მეგობართან, თქვენს ახლობელთან და ასე შემდეგ. ასე შეგიძლია თქვენი საუბრო ზოგადად, მაგრამ თუ ადამიანის დაპატიჟება გინდათ, ზოგადად არ უნდა დაპატიჟოთ. იმ ადამიანმა უნდა იგზოს, რომ ეს დაპატიჟება ეკუთვნის კონკრეტულად მას. აი, შეიძლება მეგობრებთან ერთად მოხდეთ და ეს თემა ნამდვილად საინტერესოა, ტრანსპორტის თემაა, ხო? ვიღაცისთვის ზღაპარიც იყოს, შეიძლება თქვას, რომ რა ზღაპრებს ვყვები, ხო? მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეს ზღაპრები აღარ არის. მითუმეტეს თქვენ შეგიძლიათ თითი დააჭიროთ თქვენს ტელეფონს და აჩვენოთ რეალურად მოსიარულე ეს ტრანსპორტი. და ეს კარგად ჩანს მარინა გორკაში იმ ლამაზ მწვანე მინდორზე, როგორ არის აშენებული ეს ყველაფერი და იქვი აჩვენოთ ეს ვიდეო მასალა. იმ წუთშივე აჩვენოთ და ასე ვთქვათ, დამაჯერებელი იყოს თქვენი საუბარი. მაგრამ თუ აქ ინტერესი წამოვა, ვისგანაც წამოვა ინტერესი, თქვენ მას ინდივიდუალურად
პირადად მიმართავთ და დაბადეშებთ. რომ ეს არ იყოს ზოგადი, ზოგადად არასოდეს არაფერი არ გააკეთოთ. აი თქვა, მე თქვენ ყველას გეპატიჟებით, თქვა რაღაც ვებინარზე, ან მე თქვენ ყველას გამოგიგზავნით ამას და ამას ასეთ მასალას. არავითარ შემთხვევაში ეს არ გააკეთოთ. შეიძლება იმ 5-6-დან ყველა იყოს დაინტერესებული, მაგრამ თქვენ მაინც ერთი გამოარჩიეთ, რომელიც ყველაზე მეტად ფიქრობთ, რომ გულწრფელია ამ ყველაფრის მიმართ და თქვენ შეგიძლიათ მას პირადად უთხრათ, რომ მე თქვენ მე შენ გამოგიგზავნი მასალას, შენ ამას უყურე და მე და შენ ვილაპარაკოთ ამ თემაზე ცალკე. ხო? თუ თქვათ იქვე გამოთქვას სურვილი მეორე, იმასაც ინდივიდუალურად მიმართავთ და იმასაც ინდივიდუალურად ეუბნებით, რომ მე შენ გამოგიგზავნი მასალას. და მე შენც დაგირეკავ და ვილაპარაკოთ ამ თემაზე მე და შენ ცალკე კითხვებიც გექნება და კიდე უფრო საინტერესო რაღაცებს მოგიყვები. მიხვდით, ესე იგი არის ხომ მაგალითად ესეთ სიტუაციები, რომ საზოგადოება არის შეკრებილი და სიტუაცია მოიტანა და ძალაუნებურად თქვენ ამ თემაზე ლაპარაკობთ. აი ეს ძალაუნებურად და შემთხვევით მოტანილი სიტუაციის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ინფორმაცია მოყვეთ ამ უნიკალურ ტრანსპორტზე. იუნიცკის რაღაც ისტორია, რაღაც ამონარიდი, რაღაც ეს. მაგრამ არავითარ შემთხვევაში, აი ამ შემთხვევით მოტანილ სიტუაციაში უცებ დაბადებები არ გააკეთოთ. კიდევ მეორე იქიდან გამოარჩიეთ, ვინც ყველაზე მეტად გულწრფელია, იმას ეპატიჟებით. ცალკე გადაჯექით, ან ცალკე უთხარით საზოგადოდ ასე რომ გამოაცხადებთ მიკროფონში, ხო? და შემდეგ უკვე თქვენ მიხვდებით, რომ რახან იმ დაინტერესებული ადამიანი თქვენ გამოარჩიეთ. მან ეს პირადად მიიღო თქვენი მოწვევა, თუ თქვენი უთხარით მოწვევა ისეც რომ უთხარით, რომ მასალას გამოგიგზავნით, ახლა ყველაფერი ონლაინ ჩენელში უნდა დავინახოთ. მეგობრებო, ამიტომ კი არ ეპატიჟებით, სადღაცას არამედ ეუბნებით, რომ მე თქვენ მასალას გამოგიგზავნით, ან ბულს გამოგიგზავნი, ან ნუ რასაც უგზავნით, რასაც აპირებთ, რომ გაგზავნოთ, ხო? და ყველაზე კარგია ერთი ვიდეო მასალა პრეზენტაციის, ერთი ვიდეო მასალა ვებინარის ქართულის. რახან თქვენ თუ თქვენ პრეზენტაციას არ ატარებთ, ესე იგი, აგზავნით ქართულ ვებინარ პრეზენტაციას. თუ უახლოეს დღეებში ტარდება პრეზენტაცია, გაუგზავნეთ ვიდეო მასალა და ამ პრეზენტაციაზე დაბადეშეთ. იცით რა არის? ძალიან კარგია, როცა ცოცხალ პრეზენტაციას ესწრება ადამიანი, როცა პირდაპირ ჩართვაში დაინახავს, რომ კომპანია ისე მუშაობს, რომ აგერ ოთხშაბათია და უკვე ტარდება პრეზენტაცია. გამიგეთ, მაგრამ თუ მაგალითად ოთხშაბათამდე მთელი კვირაა, ხუთშაბათია პარასკევი, რა თქმა უნდა, მთელი კვირა არავითარ შემთხვევაში არ უნდა ალოდინოთ ადამიანს. ოთხშაბათის ვებინარზე დაბადება შეგიძლიათ სამშაბათს და ორშაბათს თუ გაქვთ თქვა ასეთი საუბარი ადამიანთან. სხვა შემთხვევაში თუ ერთი კვირაა დარჩენილი, ნამდვილად არ არის მომგებიანი, იმიტომ რომ თქვენ გირჩევნიათ მისიათ უკვე ჩაწერილი ვებინარი ადამიანს, ჩაწერილი ვებინარი, გნებავთ რუსული, გნებავთ ქართული, ოღონდ ეს ვებინარი თქვენ უნდა გქონდეთ მოსმენილი და თქვენ უნდა გრძნობდეთ, რომ იმ ადამიანს ეს ვებინარი მოეწონება. იგი თქვენ უნდა მოგწონდეთ ეს ვებინარი. გამიგეთ? იქ არის სულ სხვადასხვა ენაზე და აი ყურადღებით ნახეთ, ამოარჩიეთ თქვენთვის მოსაწონი ვებინარი, დააკოპირეთ ეს ბული და შეინახეთ თქვენთვის სადმე, ან WhatsApp-ში, ან Messenger-ში, ან სადმე შეინახეთ. მოგქონდეთ ეს ვებინარი ცალკე. ასევე ამოარჩიეთ და შეარჩეული პრეზენტაცია შეარჩიეთ და აი ეს პრეზენტაცია თქონდეს თქვენთვის შენახული სადმე ცალკე. როცა ადამიანს ელაპარაკები და უგნები რომ შენ გამოგიგზავნი, ერთი კვირის მერე არ უნდა გაგზავნოთ. გამიგეთ? ეს უნდა გააკეთოთ მაშინვე. თუ იქ გიწყობთ სიტუაცია ხელს, ეგრევე უგდებთ ამ ადამიანს, ამ ბმულებს. თუ იქ სიტუაცია ხელს არ გიწყობთ, როგორც კი მოდიხართ სახლში თუ სადაც ხართ, ერთი საათის განმავლობაში, ნახევარი საათის განმავლობაში თქვენ ეს უნდა მიაწოდოთ მას. გამიგეთ? იმიტომ რომ ამ ბმულების მიწოდების შემდეგ თქვენ მას ეხმიანებით ერთ დღეში, ან იქვე ეკითხებით, ჩაეკითხებით იქვე, რომ გადაუგზავნით მას, იქვე ჩაეკითხებით, როდის შეგეხმიანო, როდის მოახერხებ, რომ ეს ნახო. ნახო, თუ ის ადამიანი გეუბნევათ, რომ ხო აი როცა მოვიცლე მაშინ ნახავ, არა თქო ეგრე არ გამოვა. ჯერ აიღეთ სიტყვა როდის ნახავს და მერე გადაუგზავნით ეს ბმულები ორივე. მიხვდით? სიტყვის აღება ანიშნავს ახლა პიონერულ სიტყვას, მაგრამ მაინც იცით რა არის, აქ თქვენ აღვიძებთ მის პასუხისგებლობის გრძნობას, რომ ადამიანი მას რაღაც განსაკუთრებულს აძლევს, უკეთებს მნიშვნელობას და ეს დასაფასებელია. მან ეს უნდა იგრძნოს, რომ ეს დასაფასებელია და თუ თქვენ ამას ფასს არ გაუსმენთ,
ამას ყურადღებას არ მიახდენ, იგი ამღირებულებას ამ ისე რა ქვია, მასალისას ვერ მიხვდება. გამიგეთ? ამიტომ აი ამ პატარა დეტალში ნახეთ, აი დაპატიჟებაზე პირველ ნაბიჯზე ვარ ახლა მე. რამდენი რაღაცა არის გასათვალისწინებელი, თუმცა რთული არაფერი არ არის. თავად თქვენ ეს არ შეგეშალოთ. ადამიანისგან აიღეთ დროის სიტყვა, რომ რა დროს შეძლებს ნახოს. თუ იტყვის, რომ იცი რა, ეხლა მე აქედან იქ მივდივარ, აქ მოვდივარ, ისა გვიან მივალ სახში და რაღაცა, ხო და მაშინ მაგ დროს გამოგიგზავნი უთხარით. გამიგეთ? აი რა, თუ გეუბნებათ ამას, თუ გეუბნებათ, რომ აი მე ეხლა რომ წავალ სახში, იმდენი პრობლემა მაქვს, ესა მაქვს, ისა მაქვს, არამცალია და ერთ შაბათს თუ მოვიცლი, კარგი, მაშინ მე შენ შაბათს შეგეხმიანები და შაბათს გამოგიგზავნი. ტყუილად ჰაერში, ტყუილად ჰაერში ეს ბმულები არ გაგზავნოთ, მეგობრებო. დაადეთ ძალიან დიდი ფასი იმ მასალას, რომელსაც თქვენ მუშაობთ. ეს არის თქვენი საკუთარი მასალა. მე რომ ეხლა ეს იგივეა, რომ მე ადამიანს ვიწოდე ჩემს პრეზენტაციაზე. ნამდვილად ვერ დავიწყებ გზადაგზა ამ ადამიანს, რომ პრეზენტაცია ჩაუტარო. მე ჩემ თავს ამას არ ვაკადრებ, ხო? თქვენ თუ პრეზენტაციას არ ატარებთ, ესე იგი თქვენი პრეზენტაცია არის ეს მასალა, რომელიც არის ძალიან ღირებული თქვენთვის. და ესე უბრალოდ აქა-იქ ასე არ გაუშვათ ეს ბმულები აქეთ იქეთ. აი გეუბნები, წინასწარი მოლაპარაკებით, როცა ადამიანი გეტყვით, რა დროს შეძლებს მის ყურებას, თუმცა ეუბნებით, რომ ის არის სულ რაღაც 5 წუთი უნდა. და მეტი არა, ძალიან პატარაა მასალა, ხო? ნუ ვებინარს უნდა ნახევარისად. ჩანაწერს ვებინარს თუ გაგზავნით, წარმოიდგინეთ, რომ იმ ადამიანმა უნდა უსასმენი გაიკეთოს ყურში, უნდა მოიცალოს ნახევარი საათი და გისმინოთ. Ну, усминус им вебинарс, ხო ასია, ჩანაწერზე მაგ ლაბარაკი. ხო და თუ ადამიანს არცალია და დააჭირა თითი, წავიდა იქით რაღაცა ხალხჭირის სამზარეულოში და მერე რომ დაურეკავთ, კი როგორ არა მოусმინე გეტყვით. ამ დროს ვერაფერი ვერ გაიგო, იმიტომ რომ ის თავისთვის არის ჩართული და ეს თავისთვის რაღაცა საკეთებს ან ტელეზონს უყურებს. მიხვდით, თქვენ ადამიანს ფოკუსირება უნდა გააკეთებინოთ ამ თემაზე. უილად ამ ბმულის გავზანას არანაირი აზრი არ აქვს. მერე შეიძლება დარეკვის მეორე ზარზე რომ დარეკავთ და კითხავთ, შეკითხვას დაუსვათ, რომ მოусმინა თქვათ რა განწყობა აქვს და ასე შემდეგ ამ თემის მიმართ, ხო? მის პასუხს აზრი არ ექნება რომ გეტყვით, რომ ხო, აიცი რა, მაგრამ ეხლა არამცალიან ასე შემდეგ არ მაინტერესებს და რაღაც. ყველად გული უნდა დაგწყდეთ. სინამდვილეში ამ ადამიანს არ მოусმენია, იმიტომ რომ აი მერწმუნეთ მეგობრებო, მეოთხე წელია რაც მუშაობთ. და ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით, ადამიანებმა, ვინც ამას ყურადღებით მოუსმინა, არავინ არ დარჩენილა გულგრილი. შეიძლება ინვესტორი ყველა არ არის. იმიტომ რომ ზოგს ფინანსური პრობლემა აქვს, ზოგს რაღაც პრობლემა, ზოგს რაღაც. და ყველა არც უნდა იყოს აქციონერი ამ კომპანიის, ნამდვილად. ამ კომპანიის ყავს თავისი მიზნობრივი აუდიტორია, რომელიც მას ასე ვთქვათ, მხარში დაუდგება ამ პროექტს. და ყველა ეს არ უნდა იყოს. მაგრამ ასეთი გაცემული პასუხები, რომ რაღაცა არ ვარგა, რაღაცა არ აინტერესებს და ასე შემდეგ, არ არსებობს. ადამიანი როდესაც ამას მოუწევს, გეტყვით, ძალიან საინტერესო თემაა, ძალიან პერსპექტიული, ძალიან კარგი რომ ჩვენთანაც ეს იყოს, ყველაფერი კარგი მოდის, მაგრამ შეიძლება იმ ადამიანმა ინვესტიცია გააკეთოს, მაგრამ პასუხი არის ყოველთვის პოზიტიური. აქ არის ლაპარაკი, ვინც ყურადღებით უსმენს იმ მასალას, რასაც თქვენ აძვდით. და ეს ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ აკეთებინებთ ფოკუსირებას ამ თქვენს გაგზავნილ მასალაზე. ფასი უნდა დაადოთ თქვენს მასალას. ამ შემთხვევაში იქნება ღირებული ის. ესე იგი, მე მგონი უკვე მესამედ გავიმეორე ეს სიტყვები და აღარ გავიმეორებ. მე მგონი, რომ ეს უკვე გასაგებია. ესე იგი, მეორე ნაბიჯი, მეგობრებო, არის ზუსტად ის, რაც მე თქვენ ახლა მოგიყევით, რომ ის რომ ადამიანს შეპირდები, რომ მოგცემ მასალას, ან შეგახვედრებ ადამიანს, რომ ფიზიკურადაც ხო არსებობთ. შეიძლება საქართველოში შევხვდეთ კიდევაც ამ ადამიანებს, რა ვიცი. მე ვფიქრობ, ამ პანდემიის პერიოდში შეიძლება შეხვედრები დისტანციით, ყველაფრით, კარგ ლამაზ გარემოში, მართალია ცივა, მაგრამ არის ისეთი სივრცეები, სადაც შეიძლება შეხვედრა და სიამოვნებით შევხვდებოდი მე მაგალითად ჩემი პარტნიორების სტუმრებს, იმიტომ რომ მე ჩემ სტუმრებსაც ვხვდები და ძალიან მოხარული ვარ. Ну, უფრო მეტად ონლაინში, მაგრამ ღიაში ცირცეში შეიძლება სადმე ამინდები გამოვა და ასე ვთქვათ, კარგი შეხვედრები ჩავატაროთ, ხო? აი ეს მეორე არის ზუსტად ის ნაბიჯი, როცა ჩვენ ვასრულებთ ჩვენ სიტყვას, ვაძლევთ მასალას და ყურადღებას ვაქცევთ აი ამ ყველაფერს, ხო? მესამე ზარზე ზუსტად ის ხდება, რაც მე მოგიყევით, რომ მესამე ზარი უნდა იყოს
პასუხი, როდესაც ადამიანმა ყურადღებით ნახა თქვენი გაგზავნილი მასალა. პასუხი მასალის შესახებ. თქვენ აი ამ ზარსობ განახორციელებთ, ფაქტობრივად სამი კონტაქტი მოხდა უკვე. პირველი, მეორე, მესამე ნაბიჯი და მეორე მოდის მეოთხე ნაბიჯი. მესამე ნაბიჯზე გადაწყვეტილებას ღებულობს თქვენი სტუმარი, რა თემაზე ილაპარაკოს. იცით, როდესაც ყურადღებით აქვს ნანახი, უამრავი თემა წამოიჭრება ხოლმე. ვიღაცა ფულზე საუბრობს, ვიღაცა შემოსავალზე, ვიღაცა ეკონომიურ პრობლემებზე ქვეყნის, მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებულია ყველაფერი, ხო? ვიღაცა ტექნოლოგიებზე, ვიღაცა კითხვებს აქვს, ძალიან ვიღაცა უკვე აქციებზეც ლაპარაკობს, გამიგეთ? იმიტომ რომ იმ მასალაში და იმ ვებინარში ეს ყველაფერი მან მოისმინა. იმდენად მრავალფეროვანი და მრავალმხრივია ჩვენი კომპანია, მეგობრებო და ჩვენი პროექტი, რომ ადამიანებს რაღაცა კუთხით მაინც უჩნდებათ კითხვა. და ვინც პირდაპირ გაქცემთ პასუხს. რომ იცი რა, ახლა მე ეს არ მაინტერესებს და რაღაცა და რაღაცა და ასეთი არასერიოზული პასუხები ახასიათებთ იმ კატეგორიას, ვისაც ეს ნანახი არა აქვს. ან თუ თითი აქ დაჭერილი და არაფერი არ გაუგია. მე მგონი გასაგებად ახსენე, ხო? ესე იგი, მეოთხე ნაბიჯი არის უკვე, აი ამას ვეძახით ჩვენ ყურადღების მიქცევას ამ ადამიანზე. იმ წუთში, რა თქმა უნდა, მესამე ზარზე და მესამე შეხვედრაზე, მესამე კონტაქტი ადამიანი იმ წუთში, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებას არ ღებულობს, მაგრამ აი მესამედან მეოთხემდე, აი ამ მეოთხე ნაბიჯზე უკვე უნდა ჩვენ შევძლოთ ამ ადამიანის მეტად დაინტერესება. აი მეტად დაინტერესებაში არის უკვე ძალიან კარგი დაპატიჟოთ ცოცხალ ვებინარზე. ცოცხალი ვებინარი ოთხშაბათობით როცა ტარდება. აბა დააკვირდით მე ამ თქვენ სტუმარს და მოწვეულ ადამიანს, როგორ მოიქცევა ამ ვებინარის მიმართ, როდესაც ეს ადამიანი დაინტერესებული გამოგართმევთ ამ ბმულს, ჩამოტვირთავს მიროპოლისის პროგრამას, გამიგეთ? ხო, აი როცა უკვე ასე იქცევა ადამიანი, ესე იგი მასში ინტერესი ნამდვილად გაჩნდა. თუ შეიძლება ვერ ჩამოტვირთოს, მაგრამ ინტერესი კონდეს, იცით, ზოგს არა აქვს ამ ტექნიკურ საკითხებთან ესეთი დამოკიდებულება და უფრო უნდა რომ თქვენგან მეტი გაიგოს, თქვენგან მეტი გაიგოს. თუ თქვენ გაქვთ ამის უნარი, რა თქმა უნდა მოიწევთ მას პირად შეხვედრაზე, გნებავთ ონლაინში, Skype-ში, ნუ სადაც შეძლებთ, არა ტელეფონზე. ადამიანი უკვე უნდა დაჯდეთ მის წინ და პირადად ესაუბროთ, ხო? თვალებში და ჩახედოთ. ძალიან აუცილებელი, მე მიმაჩნია აუცილებლად, რომ კამერა უნდა იყოს, ხო? თუ რა თქმა უნდა ამის შესაძლებლობა მას აქვს. და თუ მაგალითად თქვენ შეგიძლიათ რომ მასთან ისაუბროთ, პრეზენტაცია გააგრძელოთ, კითხოზე პასუხი გაცეთ და თუ თქვენ ამის უნარი ჯერ არ აქვთ, არც ეს არ არის პრობლემა, თხოვთ თქვენ სპონსორს აი ამ ურთიერთობას. თხოვთ ლიდერს, თხოვთ სპონსორს. ჩვენს კომპანიას საქართველოს გუნდს ყავს საკმაოდ კვალიფიციური ადამიანები, ვისთანაც შეგიძლიათ რომ ეს კონტაქტი გააკეთოთ და ამ კონტაქტზე უკვე თქვენ სტუმართან ყველანაირი საკითხი ამოწუროთ. ამას ქვია, მეგობრებო, პროფესიონალურად გადადგმული 4 ნაბიჯი, რომელიც შედეგამდე მიიღოთ და ეს შედეგი იქნება თქვენი დამსახურებული მოზიდული ინვესტიცია, რომელშიც კომპანია გადაგიხდით ფულს და ეს არის 15%. ეხლა მეგობრებო, აი ასეთი იმით ამოვწუროთ, ასე თქვა, დაპატიჟების მომენტი, თუმცა იქ არის ბევრი დეტალი, მაგრამ ის ბევრი და ბევრი დეტალი გამოცდილებაში უფრო მოდის, უფრო მიხვდებით გამოცდილებაში, როგორ ჯობია რანაირად მოიქცეთ და ასე შემდეგ. ამიტომ მეც დაწროლებით აღარ ვილაპარაკებ. ეხლა ვისაუბროთ მეგობრებო, აი უკვე როდესაც თქვენ ხართ სპონსორი, ან პირიქით ხართ ახალმოსული პარტნიორი და ყავთ სპონსორი. ამ 7 ამოცანა აქვს სპონსორს. აი ეს 7 საკითხი, რომელიც მან პარტნიორთან ერთად მოგაიაროს, რა არის ეს მეგობრებო? პირველ რიგში, ახალი პარტნიორი და თქვენი სპონსორი, ან პირიქით თქვენ ხართ სპონსორი და ყავთ ახალი პარტნიორი, დაჯდებით და ისაუბრეთ იმ მიზნებთან დაკავშირებით, რა მიზნებით აკავშირებს ჩვენ კომპანიასთან ამ ადამიანს. ახალზეა ლაპარაკი, ხო? აუცილებლად უნდა გარისახოს მისი მიზნები. სპონსორთან ერთად, რატომ სპონსორთან ერთად? იმიტომ რომ სპონსორმა უნდა იცოდეს, ეს ადამიანი რომ მოვიდა კომპანიაში ინვესტორად, ჯერჯერობით გახდა პარტნიორი, გააკეთა რეგისტრაცია, გააკეთა ინვესტიცია, რა მიზანი აქვს? თუ თქვა რომ მე დაველოდები დივიდენდებს და იყოს ვითომ შემინახია ეს ფული, ყველაფერი გასაგებია. თუ თქვა რომ რა არის კიდევ საინტერესო, თქვათ, რა ნაბიჯები შეიძლება მე გადავდგა, რომ რამე ინტერესი მქონდეს, ან უახლოეს პერიოდში ნახეთ როგორ კითხვებს ავენ ახალი პარტნიორები. ხშირად სვამენ ხოლმე კითხვას, ისა
უახლოეს პერიოდში რა შემოსავალი შეიძლება ქონდეს მას. ზოგს ასეთი ილუზია აქვს, რომ იყიდა, ვთქვა, ერთ თვეს ეს აქციები, ნუ კარგი, რამდენიმე თვე შეიძლება მოიცადოს და რამდენიმე თვეში შეიძლება დაგიროკო და გითხრათ, ნუ რა არის ახლა, მე კი ვიყიდე, უკვე რამდენი თვე გავიდა და რაღაცა შემოსავალი მინდა რომ ქონდეს. იცით, ასეთ კითხვებს როგორი ადამიანები სვამენ, აი სწორედ ეს მომენტია გაშვებული ხელიდან. აი ეს პირველი განსაზღვროთ მიზნები პარტნიორთან ერთად. აი ამ მიზნების დროს სპონსორმა აბსოლუტურად ყველაფერში საკუთრებაში უნდა ჩააყენოს ადამიანი, ვისაც ელაპარაკება, იმიტომ რომ ის უკვე არის ინვესტორი, მან უნდა იცოდეს რა პერსპექტივები აქვს მას აქ, რა უნდა გააკეთოს რამდენ თვეში, თუ მუშაობა უნდა რა უნდა გააკეთოს, თუ მუშაობა არ უნდა როდის რას ელოდოს თავის სარგებელს და ასე შემდეგ. აი ამ მიზნების პირველ ნაწილში ძალიან ბევრი თემაა გასავლელი. ამას უბრალოდ ნუ გადააგორებთ. თუ სპონსორები ხართ, თუ ახლები ხართ, მით უმეტეს. თქვენი სპონსორი დაისვით გვერდზე და ყველა კითხვა ამოწურეთ, რას თქვენ გაინტერესებთ, რა გაინტერესებთ და ასე შემდეგ. რა დეტალებია აქ თავიდან ბოლომდე ჩვენ რო გავიაროთ მთელი, ასე ვთქვათ, ეს თემა რა ვქნა, ვერავინ ვერ დამარწმუნებს, მაგრამ ის აქციებიც, რომელიც თვითონ ადამიანმა ჩვენ ეს ვიყიდეთ, ისიც ხო მოგების მიზნით ვიყიდეთ, ისიც ხო სარგებელის მიზნით ვიყიდეთ, რომ სარგებელი გქონდეს ჩვენ, ხო? ამიტომ ყველგან მაინც როლში არის შემოსავალი. ისე იქნება თუ ასე იქნება, შემოსავალზე ლაპარაკი სურს ყველას, ახალ პარტნიორსაც, ძველსაც და რა თქმა უნდა სპონსორსაც სურს შემოსავალზე ელაპარაკოს თავის ახალ პარტნიორს. ამიტომ იცოდეთ, რომ მიზნების თემაში, პირველ თემაში საკმაოდ ხანგრძლივია ეს შეხვედრა, დანიშნეთ შეხვედრა და ყველა თემა გაიარეთ, ხო? რომ თქვენ ზუსტად იცოდეთ თქვენ პარტნიორს რა მიზნები აქვს, მეგობრებო, კარგით, რა მიზნები აქვს, რომ ზუსტად იცოდეთ. შემდეგი მეორე თემა არის, აქ წერია ნაცნობთა სია. ნაცნობთა სია შეიძლება უბრალოდ ინვესტორს საერთოდ არ ჭირდებოდეს, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ შეეხოთ ამ თემას, როდესაც შეხვდებით პარტნიორს, შეგიძლიათ შეეხოთ, რომ ადამიანები, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ახალ ტრანსპორტის სისტემებთან დაკავშირებით გაცნობიერებული და ექნება ეს ინფორმაცია, აი თქვენგანაც ხომ შეგიძლიათ, რომ ეს ინფორმაცია მიაწოდოთ უამრავ ადამიანს. არავინ არის ის იმ თქვენი წრიდან, პარტნიორს ელაპარაკებთ, ხო? ვინ შეიძლება გამოყვანოთ თუნდაც ისეთ კავშირებზე, რომ ჩვენთანაც, ჩვენს ქვეყანაშიც წამოიჭრას ეს თემა მშენებლობის შესახებ. თუმცა ჩვენ მუშაობთ ამ საკითხებზე, მაგრამ ამ ახალ ადამიანსაც ხო შეიძლება ყავდეს ისეთი საკვანძო ადამიანები, რომლიდანაც ქვეყნისთვის დიდი სასიკეთო საქმე გაკეთდეს. შეიძლება ადამიანს არ დავალოთ ნასოფთა სიის გაკეთება, მაგრამ ამ თემაზე აუცილებლად ელაპარაკეთ. საზოგადოება, რომელიც არის მის გარშემო, ვინც არ უნდა იყოს და როგორი კატეგორიაც არ უნდა იყოს, უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ინფორმირებული, რომ ესეთი ტრანსპორტის სისტემები არსებობს და აი ვცდილობთ, რომ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში გავაკეთოთ. გამიგეთ? ამ თემაზე შეიძლება ლაპარაკეს, არის მეორე საკითხი. მესამე არის, მეგობრებო, დროის დაგეგმარება. ეხლა თუ მაგალითად ადამიანი არის უბრალოდ ინვესტორი, მასთან ერთად დრო დაგეგმოთ როგორი მუშაოთ, ცოტა არაკორექტული იქნება. მაგრამ შეგიძლიათ თქვენ მასთან ერთად დაგეგმოთ დრო და უთხრათ, თქვენ როგორც ინვესტორი შეგიძლიათ ისარგებლოთ ჩემი დროის რაღაც პატარა ნაწილით, რომ გაგიჩნდეთ კითხვები, ან გაინტერესებდეთ ინფორმაცია ჩვენს შესახებ, თუმცა ელექტრონულ ფოსტაზე სულ მოგივათ ინფორმაცია ეუბნებით. ეს პლატფორმაზე სულ არის ახალი ამბების ინფორმაცია და შედით და ნახეთ ეს ახალი ამბები, ხო? მაგრამ რამდენადაც მე მოგიწვიეთ და რამდენადაც იცით, რომ მე ვარ კომპეტენტური ამ საკითხში, არის რაღაც კულუარული ინფორმაციები, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ ამ თემებზე, ამ ინფორმაციებთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ მე დამიკავშირდეთ, ელაპარაკებით სულთა ინვესტორს. გამიგეთ? დამიკავშირდეთ, მაგრამ ეს დროც უნდა დავგეგმოთ წინასწარ. გნებავთ ახლა შევთანხმდეთ, გნებავთ შემდეგ მე თქვენ დაგიკავშირდებით ხოლმე და შევთანხმდეთ, რომ თქვა თვეში ერთხელ მაინც შევხვდეთ იმისათვის, რომ თქვენ უფრო დაწვრილებითი ინფორმაცია მიიღოთ, როგორც ინვესტორმა, როგორც აქციონერმა ჩვენი კომპანიის. ის ისეთი მადლობელი წავა ვერ წარმოიდგენთ. მაგრამ ის მიხვდება, რომ თქვენ მას თავაზობთ თქვენი დროის რაღაცა პატარა ნაწილს, მეც ვერ გამოუყოფთ. და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ მხოლოდ ინვესტორები, რომელიც რეფერალურ პროგრამით არსარგებლობენ, შემოსავლებზე არ ალაპარაკა, ეს სულთა ინვესტორები ძალიან ხშირად რეკავენ და ნუ აი ესეთი ჟარგონული სიტყვებით რომ ვთქვათ, დაგღლიან კითხვებით და ტვინს გაგიბურღავენ, ისეთ კითხვებს დაგისმევენ და აბსოლუტურად მოურიდებლად თითქოს რაღაც
ვალდებულებაში ხართმასთან. აი ეს რომ არ მოხდეს, მეგობრებო, ასეთი ადამიანები ამ წინადადებებით უნდა გაუშვათ. რა თქმა უნდა ხდებით, აი ამ დროის დაგეგმარებაში ზუსტად ეგ არის ჩადებული, რომ უბრალოდ ინვესტორს ეუბნებით, თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ ჩემი დროის რაღაც პატარა ნაწილი, თქვენ ეს წინასწარ შევათანხმოთ, რომ თუ კიდევ იმის იქეთ, რასაც კომპანია თქვენ გამოგიგზავნით, იმის იქეთ დაგაინტერესებთ და გექნებათ რაიმე კითხვები. მოაგროვეთ ეს კითხვები, ჩამოწერეთ და თქვა კვირაში ერთხელ რაღაცა დრო უთხარით, ან თვეში ერთხელ რაღაცა დრო უთხარით და იმ დროისთვის შენ შეხმიანდები თქო. გამიგეთ? და რაც შეეხება მომუშავე პარტნიორს, რა თქმა უნდა, მასთან ერთად დროის დაგეგმარება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველი რომ ან არ უნდა იცოდეს, რომ მხოლოდ თვითონ არის, იმიტომ რომ იმ ადამიანის გადა თქვენ კიდე გყავთ სხვა პარტნიორები, რომელსაც ყურადღება ჭირდება, ამიტომ კონკრეტულ დროზე მოელაპარაკეთ. კვირაში ერთხელ შეხვდებით, რამდენი დროით, რასა, რამდენი საათით, თუ თვეში ერთხელ შეხვდებით, ეს უკვე მუშაობა აღარ არის. ვისაც უნდა მუშაობა, კვირის განმავლობაში მინიმუმ 3 დღე უნდა დაუგეგმოთ შეხვედრებისათვის. თუმცა ახლა შეხვედრები ონლაინში ტარდება, მეგობრებო, და იმ თქვენ პარტნიორთან შეგიძლიათ ონლაინში აი შეხვედრები დაგემოთ. მე აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმ პარტნიორებისათვის, ვინც არიან ვთქვათ, ასე ვთქვათ, ცოტა შედარებით ვეტერანები ახლებთან შედარებით, არიან ადამიანები, რომლებსაც დაფარეს თავიანთი განმადებები და სხვადასხვა საქმეებზე არიან გადართულები და არ ნამდვილად აღარ აკეთებენ აქცენტს Skyway-ზე, ხო? იცით რა არის? აქ არის მიზეზი ამისი ერთი. თუ თქვენ არ ანიჭებთ მნიშვნელობას თქვენს კომპანიას და არ ანიჭებთ მნიშვნელობას, რომ ის ადამიანი თქვენს ჯგუფში გაფორმებულია, მერერა რომ დაამთავრა განმადება, მერერა რომ თქვენ მისგან აღარ შემოგდით პროცენტი და არის სხვა, მერერა, ხო? ის ადამიანი მაინც მნიშვნელოვანია როგორც ინვესტორი, როგორც თქვენი გუნდის წევრი, გამიგეთ, თუნდაც იყოს პასიური, მაგრამ ასეთ ადამიანებსაც ის ხო თქვენი მოწვეულია. ასეთ ადამიანებსაც უნდა აუცილებლად გამოუყოთ დრო და დაუგეგმოთ ხოლმე მას, ხოლმე კი არა, თვით დასაწყისში შეგვიძლია დაგეგმოთ და უთხრათ, რომ მე მაგალითად თქვენთან შეხვედრა მაქვს დაგეგმილი თვეში ამდენჯერ, თითო საათი, ამა და ამ საკითხებზე და მინდა რომ მე თქვენ შევხვდეთ. იმიტომ რომ ისინი ხო თქვენი ნაცნობები არიან. აი ეს ჯგუფები, რომელიც არსებობს, თქვენი გაფორმებული გუნდები, რომელიც გავთ, იმიტომ არიან გაშლები და გაფანტულები, მეგობრებო, რომ თქვენმა ყურადღებას არ აქცევთ. უბრალოდ აქცევთ ყურადღებას, მაგრამ რაღაც მომენტებში პასუხისგებლობას რაღაცას არ ავალდებულებთ. კი, ადამიანს არ უნდა დაავალდებულო, მაგრამ მოვა დრო, როდესაც ისინი დაგავალდებულებენ, იმიტომ რომ თქვენი მოწვეულია და ხვალდაზეგ რომ დაიწყება გაყიდვა ან ბირჟა ან ეტაპი შეიცვლება ან რაღაცა განსაკუთრებული მოხდება კომპანიაში, აი მერე დაგავალდებულები რომ მომეხმარე და დამიდექი გვერდში. ამიტომ იცით რა, თქვენ გუნდის შენარჩუნება ძალიან დიდი პროფესიონალიზმი უნდა. აი ეს გუნდები რომ შეინარჩუნოთ და ჰაერში არ გაუშვათ ეს ხალხი, თქვენი ადამიანები, ხო? აუცილებლად უნდა დაგეგმოთ მასთან ერთად აი ეს დრო. იყოს იშვიათად, მაგრამ იყოს სისტემატურად. იყოს ცოტა დრო, ნახევარი საათი, ერთი საათი. ეხლა მით უმეტეს ძალიან ხელსაყრელია აი ეს ონლაინ რეჟიმში რო ვართ ყველანი. ეს ძალიან ხელსაყრელი მომენტია და მე გირჩევთ ძველ პარტნიორებს, რჩევას გაძლევთ, რომ თქვენ ასე მოიქცეთ. ნახეთ თქვენი გუნდის წევრების ტელეფონები, ამოიღეთ, გაუგზავნეთ SMS-ები და უთხარეთ, რომ მინდა თქვენთან შეხვედრა და გააკეთეთ ასეთი ჯგუფის შეხვედრები. ძალიან გაუხარდებათ მათ თქვენთან შეხვედრა. ყურადღება დღეს ყველას უხარია, მეგობრებო, ხო? შემდეგ მეოთხე არის, მეგობრებო. მეოთხე არის, მეგობრებო, ესე იგი, რეგულაში ნასწრებს შეხვედრა, დაპატიჟება შეხვედრაზე. ამ დაპატიჟებაში იგულისხმება ზუსტად ის, რაც მე თქვენ პირველ ნაწილში აგიხსენით, როგორ უნდა დააპატიჟებინოთ მას ადამიანი, აქ არის ლაპარაკი უკვე მომუშავე პარტნიორზე, ხო? აუცილებლად მასთან ერთად აი ეს გზა უნდა გაიაროთ. ასწავლოთ დაპატიჟება, ასწავლოთ საუბარი, ასწავლოთ რა უნდა უთხრას თავის სტუმარს, როგორ გაუგზავნოს ვებინარები და ასე შემდეგ, ხო? პრეზენტაციაში რა იგულისხმება? მეგობრებო, პრეზენტაციაში იგულისხმება ის, რომ როდესაც თქვენ ახალ ადამიანს ეპატიჟებით, იმ ადამიანს უნდა ქონდეს იმედი, რომ თქვენ მას პრეზენტაციას ჩაუტარებთ. ესე იგი, იმ ადამიანს ახალს თუ უნდა რომ ვინმე დააპატიჟოს, მას უნდა ქონდეს იმედი, ერთ-ერთი პროფესიონალი ლიდერის ვინმესი, რომლის იმედიც ექნება, რომ მას ჩაუტარებენ პრეზენტაციას, მის მეგობარს ჩაუტარებენ, მის სტუმარს ჩაუტარებენ.
აი ეს პრეზენტაცია უნდა აჩვენოთ თქვენს პარტნიორებს, როგორ შეგიძლიათ ჩაატაროთ პრეზენტაცია. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ახალი პარტნიორი დაისვათ და მას პრეზენტაცია თქვენ თვითონ ჩაუტაროთ. შეიძლება ის ადამიანი შეგაფორმდა, რომ ან პრეზენტაციას მოუსმინა ზოგადად, ან ვებინარს მოუსმინა, ან რომელიმე ლიდერს მოუსმინა, მაგრამ არა თქვენი პრეზენტაცია არა აქ მოსმენილი. აი თქვენ ჩაუტარეთ მას პრეზენტაცია და ის იყოს დარწმუნებული, რომ ძლიერი ადამიანი ხართ და ის უფრო თამამად მოიწევს თავის მეგობრებს თქვენთან. თუ თქვენ პრეზენტაციებს არ ატარებთ მეგობრებო, აუცილებლად ეს შეხვედრა ჩაატარეთ იმ ზემდგომ სპონსორთან ერთად, ვისაც აქ ამის კომპეტენცია. და აი მერწმუნეთ, რომ ეს ადამიანი უფრო მეტად გაძლიერდება და უფრო მეტად გააქტიურდება, როცა დაინახავს, რომ გუნდი მუშაობს მისთვის. ერთი მისი სპონსორი და ერთი კიდევ უფრო ძლიერი ლიდერი მისი ზემდგომი. ამასობაში თქვენც ისწავლით ამ პრეზენტაციას, როდესაც თქვენ ისარგებლეთ ლიდერების ყურადღებით, ხო? მეექვსე არის მეგობრებო, ზუსტად საპრავაჟდინიე ნიშნავს, რომ ყურადღება მიაქციოთ ამ თქვენ პარტნიორს, ასწავლოთ, ეს გაწერილი გეგმები არასოდეს არ ჩაშალოთ, ასე ვთქვათ, არც მას მისცეთ უფლება, რომ ჩაშლენოთ დაგეგმილი დრო, ჩასატარებელი პრეზენტაცია, ჩასატარებელი შეხვედრები, გამიგეთ? და აი ამას ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა უნდა და მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება უკვე პარტნიორი და ინვესტორია, მას ყოველთვის აქვს კითხვები, თუნდაც დაბადებასთან, მუშაობასთან და ყველაფერთან ამ რეფერალურანსაც ეხება და ამასთან ერთად ამ ადამიანთან ერთად უნდა გაიაროთ ყველა ის დეტალი, რომელიც მას აინტერესებს. უნდა იყოს კმაყოფილი იმით, რომ ყველა კითხვაზე პასუხი მიიღო მან და თქვენთან ერთად გადაწყვეტილებები მიაღებინოთ, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც თავში გითხარით, არის მიზნების დასახვა, მეგობრებო, და აქვე მინდა მიზნებთან დაკავშირებით ასეთი მეთოდი შემოგთავაზოთ. ეს არის რეკომენდაცია კომპანიის, რომ მიზანი როგორი უნდა იყოს, როცა მასთან ერთად ამაზე საუბრობთ, აუცილებლად უნდა იყოს კონკრეტული და გასაგები. კონკრეტული და გასაგები უნდა იყოს, როცა საუბრობთ. ის აუცილებლად უნდა იყოს измери манишнас изомებოდეს, არ უნდა იყოს რაღაცა უსასრულო, უსასრულო მიზანზე, მიზანი არ უნდა იყოს, კონკრეტიკაში უნდა იყოს ყველაფერი, რაც იზომება. დროც უნდა იყოს მასში ჩადებული, კონკრეტული დრო და კონკრეტული უნდა იყოს მიზანი, ხო? უნდა იყოს მიღწევადი ეს მიზანი. რა თქმა უნდა, ადამიანმა შეიძლება ესეც სასწაული მიზანი თქოს, თქვენ უნდა არეგულიროთ აი ეს სიტუაცია. ეს ადამიანი ხო თქვენთან ერთად აპირებს თავის მიზნების განხორციელებას, რა თქმა უნდა, უკვე როცა ამ ეტაპზე გადავდივართ, ხო? უნდა იყოს მიღწევადი, უნდა იყოს აქტუალური ეს მიზანი, აუცილებლად დროში უნდა იყოს გაწერილი და მისი მიზანი უნდა უკავშირდებოდეს ჩვენს მიზნებს, ჩვენს კომპანიას. თუ თქვენთან ერთად აკეთებს ამას, ესე იგი ეს მიზნები უკავშირდება ამ კომპანიაში მუშაობას. თუ სხვა მიზნებზე ალაპარაკი ცხოვრებისეულს, რა თქმა უნდა, ეს მას შეუძლია დამოუკიდებლად თვითონ გაიაროს. მაგრამ თქვენ გევალებათ, როგორც სპონსორს, მასთან ერთად ისაუბროთ თემებზე, რომელიც ეხება კონკრეტულად ჩვენ კომპანიას და აქ მიღწეულ წარმატებებს, ხო? ამიტომ მიზნების თემა, მე ვფიქრობ, რომ მიზნების თემაზე ჩვენ ერთ ვებინარზე ძალიან სერიოზულად გავივლით ამ მიზნების თემას, ჩავატარებთ ტრენინგ, შეიძლება Zoom-შიც ჩავატაროთ, რომ კონკრეტულად იცოდეთ, მეგობრებო, ამ მიზნებთან დაკავშირებული როგორ უნდა დააგეგმიოთ ვინოს, ან საკუთარი მიზნები როგორ უნდა დაგეგმოთ. და მიზნებს აქვს თავისი ვადები, არის ხუთწლიანი მიზნები, არის ექვსთვიანი მიზნები, არის ერთთვიანი და ერთკვირიანი და ყოველდღიური, მეგობრებო. ძალიან მნიშვნელოვანია ერთკვირიანი მიზანი, იმიტომ რომ როდესაც თქვენთან ერთად გეგმავს ეს პარტნიორი ერთკვირიან მიზანს, ეს ნიშნავს, რომ ერთი კვირის განმავლობაში თუ თქვენთან ერთად დაგეგმილ საათებზე და დღეებზე ერთად იმუშავებთ და იმას შეასრულებთ, რასაც ეუბნებით, ეს უკვე ნიშნავს, რომ შემდგომ და შემდგომ იგი ამას გააკეთებს უფრო სერიოზულად. ამიტომ პირველ კვირას დიდი ყურადღება ექცევა, როდესაც ადამიანთან ერთად მუშაობთ. ყველაფერი, რაზედაც ისაუბრებთ, ყველაფერი, მოკლებადიანი, გრძელვადიანი მიზნები, ყველაფერი უნდა იყოს გაწერილი, მეგობრებო, დაწერილი. თქვენ თქვენთვის იწერთ როგორც სპონსორი და პარტნიორიც იწერს თავის მიზნებს აუცილებლად. ჩვენ წინა ტრენინგზე ვისაუბრეთ კვალიფიკაციებზე, მეგობრებო, და ზუსტად ამ კვალიფიკაციებსაც აქვს მიზნის თემა. ესე იგი, მიზნებში ისახება ეს კვალიფიკაციები. ზუსტად მიზანზე ლაპარაკი, როცა დაიწყება თქვენ პარტნიორებთან, აი ზუსტად იქ უნდა დასახოთ ერთად
ეს კვალიფიკაცია ვიდრე ეს არის ერთად გასაკეთებელი მიჩუმერის ახლებისათვის. ლიდერის, კონსულტანტიც და მასტერიც არის ერთად გასაკეთებელი და მასტერის მერე უკვე ადამიანი უკვე იმდენად დამოუკიდებელი და პროფესიონალია, რომ ექსპერტობას უკვე თვითონ უნდა ასე ვთქვათ დაუძღვეს, მაგრამ თუ დახმარება დაჭირდება სპონსორის, რა თქმა უნდა, ჩვენ ახაც ვეხმარებით ამ შემთხვევაში პარტნიორებს. და ეს ყველაფერი იმაზე მეტყოლებს, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი გუნდი. იცით, დღეს ამის იქეთ კიდე შორს ვერ წავალთ, იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდება სიტყვა, რომ ტრენინგი, მაგრამ ყველაფრის თავი და ბოლო რო ავიღოთ. თუ ჩვენ გვინდა ბიზნესის კეთება, თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ წარმატებულები, თუ ჩვენ გვინდა რომ გქონდეს შემოსავალი, თუ ჩვენ გვინდა განვითარება, მეგობრებო, ხო? იცით რა, ამას ყველაფერს ჭირდება გუნდი. თქვენ, ვინც ახლები ხართ ახლა, მოხვედით ჩვენს გუნდში, სადაც გუნდი არსებობს, რომელიც თქვენ გაძლიერებთ, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ შექმნით აი ესეთ გუნდს, ჩვენ გვაქვს იმის პროფესიონალიზმი, რომ თქვენ გუნდი შეგაქმნევინოთ, რომელთან ერთადაც თქვენ ამას ყველაფერსაც მეჩამოთვალე და მიაღწევთ. სწორედ ამ გუნდზეა პერსონალური ქსელი, აქ ასე წერია რუსულად, მაგრამ მე ამას დავარქმევი ჩემი ოცნების გუნდს, რომელთან ერთადაც თქვენ დიდ გზას გაივლით ამ ბიზნესში. გუნდის შექმნა არ არის მარტივი საქმე, მაგრამ არის შესაძლებელი ყველასთვის. თუ ისე ვიმუშავებ და ისე მოიქცევით, როგორც გასწავლიან პროფესიონალები, ვისაც გუნდი არაერთხელ შეუქმნია, ხო, მაშინ თქვენც ეს გამოგივათ. ჩვენ გუნდთან ერთად თქვენ ეს ნამდვილად გამოგივათ და თუ მიიღებთ გადაწყვეტილებას, ჩვენ შეგვიძლია ასეთ პარტნიორებთან ერთად ინდივიდუალურად დავგეგმოთ, როგორ შევქმნა ჩემი საოცნემო გუნდი. რა უნდა გავაკეთო, რომ გუნდი ერქვას ამას? არა ინვესტორების ქსელი ერქვას, რომ ინვესტორებს ვაფორმებთ და მოდიან და ასე შემდეგ. არა, არამედ შევქმნათ გუნდი, აი ამ ადამიანებთან როგორ უნდა ვიურთიერთოთ, როგორ უნდა ვიმუშაოთ, რა უნდა ვაკეთოთ, რანაბიჯები უნდა გადავდგათ, რომ ეს ადამიანები თქვენ გუნდის წევრებად იქცნენ. და აი მაშინ იქნება ძალიან საინტერესო მუშაობა, მეგობრებო, და ბიზნეს გარემო ჩვენ კომპანიაში ნამდვილად არის ხელსაყრელი ამისათვის. გამიგეთ? ასე რომ მეგობრებო, დღეს მე ვფიქრობ, რომ აი აქ გავჩერდები ჩემ ტრენინგში, იმიტომ რომ მე არ მიყვარს ხოლმე ზერელეთ გავლა ყველა საკითხის, მიყვარს თითოეულ საკითხზე კონკრეტულად საუბარი. ამით დავასრულებ მე დღეს ჩემს თემას და დღეს 21-საძე და 30-საძე გელოდებით Zoom-ში, იქ გავაკეთებ შეხვედრას, ძალიან საინტერესო საუბარი მაქვს და კითხვები მაქვს ჩემს პარტნიორებთან და ამიტომ არ გემშვიდობებით. დიდი მადლობა.